მოგესალმებით, მეგობრებო. აი დადგა აღმართის დაძლევის ჯერით და ახლა ვართ ბირთვიში ამზადების სტარტისთვის. აბლებ ძალიან ლამაზი გარემო არის. ახლა ვარ სტარტზე. სულ მალე დაიწყება შეჯიბრი. შეჯიბრი რომც არ იყოს, ჩვეულებრივ შემთხვევაში ამოვდივარ ხოლმე აქ, მოტოციკლეტით ვკატავ ხოლმე ამ გზაზე. და საკმაოდ ლამაზი არის, ახლა თან გაზაფხულზე რო არის გადამწვანებული. მოკლედ ტამფეტ. გზაც ძალიან კარგია. საკმაოდ ჩქარია, ასევე ტექნიკური. მოკლედ ჩემი საყვარელი გზების 1000-ეულში ნამდვილად ჩადის. შარშანდელთან შედარებით გზა ცოტათი შეცვლილია, იმიტომ რომ შარშან ქონდა დაახლოებით 4 თუ 3 რეტარდერი, ანუ საბურავები, სადაც უნდა დაამოხრუჭო შენელდე და ისე გაძვრე. ხოლო წელს უკვე დარჩენილია მარტო ერთი ცალი, რაც ძალიან აჩქარებს გზას და უფრო საინტერესოს ხდის ჩემი აზრით. აქაც სტარტი, აი დახაზულიც არის შარშანდელი რეტარდერების ადგილი, მაგრამ წელს არ გვაქვს. უნდა დავებეროთ პირდაპირ. რამდენსაც აკრიფავს. ხიდის გადაცემები არ შემიცვლია და ისევ მოკლე არის. ამ გზაზე არ აჯდება. არ არის კარგი გადაცემები, თუმცა ნუ არაუშავს. მაგითაც შეიძლება სიარული სავარაუდოდ მთლიანად დაიკეტება სპიდომეტრი. რახან ესე არის აჩქარებული გზა. ვნახოთ. საინტერესო იქნება. ზუკი გაჭამა გინდა. მოდი ახლა მანქანები დავათვალიეროთ. ლადო კუხიანძის სუბარუ იმპრეზა. ეს გახსოვთ ალბათ ვინც უყურებდით ვიდეოებს. სანდრო ციცით, სანდრო თავარტკილაძე, სუბარუ იმპრეზა. ხო და წელს ყავს ახალი მონაწილე, სუბარუ ბიარზი. რომელსაც აქვს 400 ცხენისწალა დაახლოებით და წელს ახლა პირველად გამოდის აღმართის დაძლევას და მეც ძალიან მაინტერესებს როგორ ივლის. ლამაზია ძალიან. საბურავებიც ახალი დაუყენებია. და გოგა არჯევანიძე, რომელიც ახლა დაგვიბრუნდა სტარტზე. გოგა ყოველთვის ჩქარი იყო ხოლმე და ნახოთ ახლა ირაკლის ლამაზიეო 6 რომელიც ყოველთვის ლამაზად გამოიყურება ხოლმე. შემდეგი ყავს ეს სუბარუ იმპრეზა. ადრე ერთი ესეთი მსგავსი იმპრეზა დაიწვა სიღნახში. ძალიან ძალიან ლამაზი იყო და იმის პატრონმა მერე სხვა იყიდა და აი თითქმის იგივენაირი გააკეთა ახლა, რომელიც ასევე ძალიან ძალიან ლამაზია. შემდეგი ყავს კლასში სანდრო ლომაძე ისით უკვე Ford Fiesta Subaru-ს შიგნეულობით. ზუკა ეზუგბაია თავისი ლომფუი Subaru-თი. там соплиოში ყველაზე ჩქარი მანქანა BMW კომპაქტი. ეს ვიციც გამოდის აბსოლუტ კლასში. ეკა წყალი მე ვარ. მე ბარათ საწავი და ბოლო მანქანა ევო ისევ სპეციალურ შეზე ძალიან кай ხოდზეა. მოკლედ წელს კონკურენცია გვაქვს. საკმაოდ გაზრდილია შარშანდელთან შედარებით.
დაგვიბრუნდა სტარტზე. აბა, როგორ შემართებთ ხარ? რავი, აი, ახლა უნდა დაუბრუნდე ჩვეულ ფორმას. ხო, ცოტა მიჭირს. მე არამჯერ ამ აი, აუცილებლად მარტო სიარული მაინც ფორმაში ხო, ცოტა სხვა ფაზაა რა. ხო. ახლა ქეთი არ ყავს და. ქეთი არ ყავს, ხო და. გოგა შტურმანი. ნახოთ რა გამოვა. პირველი შეჯიბრია ესე და. კარგია. წელს პირველი კარგი სტარტი გქონდა რა გინდა? რალი სპრინტზე. ხო. იქ ცოტა თან ისეთი ამინდმა შემიწყო ხელი და საფარმას. ისეთი იყო. ხო, ის თან თარომში რალია თან როსველია და გაურკვეველი ვითარება მიყვარს ეგეთი საფარი. მეც. ხო და ეხლა ნამეტანი მოწმენდილიცა. თან ესე ჯიბრი ორი წელი ტარდებოდა. არც ერთხელ არ მიმღია მონაწილეობა რა და ბიჭებს აქვთ გამოცდილება და ნახოთ შევეჭიდები. რა გამოვა? აი გზა ძალიან მე მომწონს. ხო, ისეთია რა. კარიც არის, ტექნიკურიც არის და შეცდომას ვარ კვატიობს, ესეც არის. არის ხო. ხო, წეღან თქვის, ხრეშები არის ახლა გადმასული გზა. შარშანეგრი არისო რა, კიდეებს რა. თან რა არის, ანუ მეტი წილი იმ ადგილას ყრია. სადაც უნდა გაშალო ტრაექტორია და აი პიკი როა არ უნდა მოიხდეს. იქრო ვეღარ რო ვეღარ აკორექტირებ იმ ადგილას არის რა. შენ ხო ხარ ფორმაში? კი. თორე არ გაფუჭდეს და? არ უნდა გაფუჭდეს. ეს აქვს აღმართს რომ შეცდომები ძალიან ძვირი ღირს. ან ნებისმიერ რაღაცა პატარა შეცდომის გამო შეიძლება მანქანაც დაიზიანო და შენც დაზიანო. ხოაში ლადო კუხიანიძე დაიმტრა. როგორ და რა იყო თეზურობთ არ ვიცი თვითონ არამასულა აქ. მანქანა საკმაოდ დაზიანებულია, თვითონ ყველაფერი რიგზე აქვს და კარგად არის. ციკლა თანაბარძალებში გავიჩიდეთ მე და ვალი. მან უფრო კარგად იცის დარება და მე უფრო ძლიერი მანქანა მქონდა. დაკუნა. აა ხარ, კარგად შენ? არი, ნიჩიო. პირველად ხარ ხო აღმართზე? აღმართზე კი? მანამდე მარტო გავხსენე 1-2 ჯერ შაშან და აი ეკაია. ხო უკვე შევეჭიდები უკეთესა. ნა მაგრამ მაზის უკან არჟეოინძე დიდი. ხო. კარგია კონკურენცია. მოშვების საშუალება არ მექნება. ნახოთ. კაია, კაია. მომიწევს გარისკო. მაგრამ ხარ ძალიან შორს, ნუ. ის 5 წამიობა. აა ეხლა ცოტა ისე ვიარე რა, ან ძალიან ბევრს ვერ ჩამოწევ რა. მანქანას უნდა ესე დაუშვი. შემდეგზე ხოძე იყავ. ბაბინები აუშ. ძალიან დავაბი ხო? Thank you.
ვიყრეთ. ჩემ კლასში პირველი ადგილი და აბსოლუტში მესამე. მოკლედ ბოლო აულაზე ერთგან ცოტა უხეში შეცდომა დაუშვი. კვეთრი მოსახვევი იყო და მან ვერ შევამჩნია, ცოტა ჭრდილი იყო, მე მგონი თუ არ ვიცი, გამომრჩა. გადმოყრილი იყო ხრეშები და რომ დავამოხურჭე, აღარ დაიჭირე და გადამიცდა. სამაგიეროდ სხვა ადგილებში ცოტა უფრო მეტად მოვინდომე და ნორმალური იყო დანარჩენი მონაკვეთი და საერთოდში ცოტათი გავამჯობესე. და ასე გავედი კლასში პირველ ადგილზე და აბსოლუტში მესამეზე. ალო, შენ მოიეკლა. დავიღალე, დამცხა, მომწყურდა. ყალი აღარ არის. ველოდებით დაჯილდოებას და მერე სახლი. მოკლედ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. და კლასის გამარჯვებული, ყველაფერი. ახლა ჩვენ გვაუდიეთ და რატომ ვიცით კომპანია.